კასპის რაიონის სოფელ დოეს შესარწყავი წყლის გამო დაწყებული დაპირისპირება გორის სასამართლოში გრძელდება. სოფელში მორიგი საპროტესტო აქცია ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. აქციის მიმდინარეობისას გამოჩნდა ახალგაზრდების ჯგუფი, რომლებმაც აქციის მონაწილეები პუტინის მიერ მართულ ძალად მოიხსენიეს. დაკავებულია აქციის ორი მონაწილე, ისინი ამჟამად გორის სასამართლოში ყავთ გადაყვანილი. დეტალებით ჩვენი გორის ბიუროს კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. დღესდილით ქართული ოცნების წევრები არიელ და გია ოხარაშვილები სოფელ დოეში პოლიციამ დააკავა. რა გახდა მათი დაკავების მიზეზი ჯერჯერობით უცნობი არის. თუმცა ქართულ ოცნებაში ასევე ამბობენ, რომ ორი დღის განმავლობაში სოფელ დოეში იმართებოდა აქცია სარწყავი წყლის მოთხოვნით. და სწორედ ამ აქციას არიელ და გია ოხანაშვილები ხელმძღვანელობდნენ. ასევე ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მათ მიმართ ხორციელდებოდა მუქარები, კერძოდ ეუბნებოდნენ, რომ ისინი აუცილებლად აღმოჩნდნენ პოლიციაში. დღეს იმართება მათი სასამართლო პროცესი, თუმცა როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, მათთან ადვოკატებსაც კი არ უშვებენ. ასევე აქ არის გორში არის ჩამოსული ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშელი. ალბათონო თინა, თუ გაირკვა რაიმე ახალი და რატომ არის საერთოდ დაკავებები, თუ თქვენ თუ მიიღეთ ინფორმაციას? არა, სამწუხაროდ ადვოკატებსაც არ აძლევენ ინფორმაციას, უფრო მეტიც ისინი არ შეუშვეს სასამართლო პროცესზე, უთხრეს რომ უკვე დაწყებულიაო, მიუხედავად იმისა რომ როდის იწყებოდა კონკრეტულად რომელ საათზე არ აცნობეს. ეხლა 4:20 წუთია, ჩვენ ვიცოდით რომ 3-ის შემდეგ უნდა ყოფილიყო სასამართლო, მაგრამ 3-ის შემდეგ როდის არა, როდესაც მოვიდნენ ადვოკატები უკვე აღარ შეუშვეს დებიან ჯერ კიდევ. დაკავების მიზეზი რა გახდა არ ვიცით, კიდევ ერთხელ ამბობ, ოფიციალურად არც პოლიციაში არავის არ თქვამს, არც ოჯახის წევრები აგერ არიან და შეგიძლიათ კითხოთ მათაც, არავის არ უკითხო, არ უთქვამს არც ოჯახის წევრებისთვის რაში იყო საქმე და ეს ორი ბიჭი რატომ აიყვანეს. ბუნებრივია რომ ჩვენ ამ ყველაფერს უკავშირებთ აი ბოლო ორი დღის განმავლობაში ამ სოფელში მიმდინარე აქციებს, როდესაც ხალხი არაფერს არ ეთხოვდა გარდა იმისა, რომ წყალს ეთხოვდა, რომელიცვისაც ადგილობრივ ხელისუფლებას ფული დიდი ხნის გამოყოფილი ჰქონდა. საუბარია 350 000 ლარზე, რაც წყლის სისტემების რეაბილიტაციისათვის გამოიყო, მაგრამ ამ სოფელს წყალი არ უნახავს თვალით. მათ ემუქრებოდნენ, ჩვენ გვეუბნებოდნენ, გვეუბნებიან სოფელში, რომ საღამოობით პოლიცია პატრული დადიოდა და აფრთხილებოდათ, რომ აღარ გაიბედათ მეორე დღეს აქციაზე გასვლა და იქ უკვე აქციაზე დაემუქრნენ უკვე უშუალოდ პირადად მაესტრომ გაუშვა ეთერში ეს კადრები, როდესაც ადამიანი იძახს, რომ აგერ ამარ და მოდით დამიჭერეთ რა პრობლემაა და დღეს დილის 9 საათზე აიყვანეს. ნახოთ, მე არ ველოდები რომ ახლა გორში მოსამართლე მაინც განსაკუთრებულ გმირობას გამოიჩენს და ისე გამოუშვებს ამ ადამიანებს ჯარიმის ან ადმინისტრაციული პატიმრობის გარეშე, თუმცა კომიციით იმედი ბოლოს კვდებაო და აგერ ვართ ველოდებით რა გადაწყვეტილებას გამოიტანს. თავისთავად ის ფაქტი რომ ადვოკატები არ შეუშვა, რა თქმა უნდა გვაფიქრებინებს რომ ალბათ ადმინისტრაციული პატიმრობის გადაწყვეტილება გამოვა. ერთ-ერთი აქციის დროს, როგორც სოფელში ამბობენ, მოხდა ინციდენტი, კერძოდ მასში მონაწილეობდნენ დარიელ და გია ოხანაშვილები და ადგილობრივი თვითმმართველობის წევრების ნათესავები. სწორედ ამ ინციდენტის შემდეგ კი სავარაუდოდ სწორედ ალბათ ამ ინციდენტის უკავშირდება სწორედ მათი დაკავება. მადლობა ნოდარ. გორიდან ნოდარ სხირტლაძე საუბრობდა. გორში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადება გააუცელა, ჩვენ გთავაზობთ ამ განცხადებას. 2012 წლის 26 ივნის სოფელ მერეთში მოხდა ინციდენტი, რა დროსაც ადგილი ჰქონდა ფიზიკურ შეხვედრას. პოლიციის მიერ იდენტიფიცირებულია მომხდარში მონაწილე პირები, რომელთა მიმართაც განხორციელდება კანონდარგმნილი ღონისძიება.